დაინახავ, აი ესე არის სწორი. აი ამ გზაზე რო გამოხვალ, იქნება სწორი, აი ესე. საით? აუ, აქვე ბარაკებთან გამყვან. დადი. ხო და ეგ გაიგე მე შე რასაც გელაპარაკები. შენ ტვინამდე მივიდეს ეგა. აუ, ეგ არ მუშაობს რა ძმაო. ერთი თუ ძმა ხარ მომაწოდე რა კანსიდენიას და ენერგეტიკას. მადლობა. აიღე შენთვისაც დალია. არა, მადლობა, ეგეთ ხარსო. მე ამის გარეშე აბა არ შემიძლია. რო არ დავლიო ენერგეტიკი, მთელი სუტკობით გზაზე ვარ. შენ აქ რას ჩალიჭობდი ხო? მე აქ მუშაობ, უყურებ ვინ როგორ იცავს საგზაო საფრთხეებას. პოლიცია ხარ? არა, პოლიცია არა. გზის ღმერთი. გზის ღმერთი? კი, გზის ღმერთი. ხო. ესეთებიც არის? აბა, გზის ღმერთი არის, ავი ზღვის ღმერთი არის, მე გზის ღმერთი ვარ. ღმერთმა გაგიმართოს. ვინც გინდა ის იყავი. ხო, ბიჭო, და გეუბნები. შენი დედა მოვტყან, შენი ბლაც. ო, მე აქ ჩამოვა. კაი, სადაც გინდა იჩა. ხო, ბიჭო, ავტოსტოპში კი ყავდა და კინაღამ დავარდა. აკეთებ ბარაკებს.